მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ასეთ თემაზე. როგორ უყვარხართ სამყაროს და რა ბედნიერებას იმედებთ თქვენთვის? როგორ უყვარხართ სამყაროს და რა ბედნიერებას, რა სახის ბედნიერებას იმედებთ თქვენთვის? აბა ვნახოთ. გაიმედებს უფრო სწორად, რა სახის ბედნიერებას გაიმედებთ თქვენთვის? ახლო მომავალში ნახოთ აბა. 1 2 3 თქვენს თვალწინ მიიღებ კარტებს. 1 2 3 რაღაცა მთავრდება, წარსულის კარტი ამოვიდა, აი მარცხნივ იყო ეს. რაღაცა მთავრდება და იწყება ახალი. თქვენ ახლა ამ ეტაპზე გაინტერესებთ თქვენი ბედნიერება, თქვენი დაწყვილება, თქვენი დაოჯახება. პირველი საფიქრალი არის ეს: დაწყვილება, დაოჯახება, შვილის სკოლა, დედობა და ასე შემდეგ. აი ამისთვის ყველაფერს აკეთებთ. დიდი აქტივობა ჩანს, დიდი ინტერესი ჩანს ამისთვის თქვენ, თქვენი მხრიდან. ათიანის კვერთხები. თქვენ აღწევთ თქვენ შანაფიქს, მაგრამ სამაგიეროდ რაღაცის ფასად, რაღაცას ითხოვ სამყარო თქვენგან, რაღაცას. რაღაცა ფასს ითხოვ სამყარო თქვენგან. ბედნიერებას გააძლევთ, მაგრამ რაღაცა ფასს ითხოვ ამაში. აბა ნახოთ ერთი რას ითხოვს. საუბარია ამაც ელაპარაკია, ამ პიროვნებაზეა საუბარი. აი ეს პიროვნება, რომლისთვისაც თქვენ იბრძვით, რომლისთვისაც ნაბიჯებს გაქვთ, აი ეს პიროვნება დგას გვერდით. თქვენ რომ მიაღწევთ თქვენ შანაფიქრს, ნახოთ აი ამ ბოლოში უკვე მიღწეული, აი იქ რა ჩანს, აბა ნახოთ ერთი რა ჩანს იქ. ვიღაცა ზარალდება. ვიღაცა ზარალდება, ვიღაცა ტირის თქვენს გამო. ძველი პარტნიორი, ძველი შეყვარებული, მოკლედ ვიღაცა განიცდის. თქვენს გვერდით ჩანს ეს პიროვნება, ხოლო ვიღაცა გადის თქვენი ცხოვრებიდან. აი ნახეთ. ამიტომ გამოჩნდა აი ეს არგანი, ათიანის კვერთხები. თქვენ კი აღწევთ თქვენსას, მაგრამ სამაგიეროდ ვიღაცა ან რაღაცა სიტუაცია გადის თქვენგან. ერთი შევხედოთ აბა, თქვენი განწყობა თქვენი მომავლის მიმართ, აი როგორი განწყობით ხართ, იმიტომ რომ განწყობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენს განწყობას, ხო? ძალიან ხშირად ვამბობთ რომ ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების სცენარისტები. აი როგორი სცენარისტი ხართ თქვენ, ნახოთ. როგორი სცენარისტი ხართ? თქვენ უფრო აგვერდებით. თქვენ მოქმედებას გირჩევნიათ რომ დააგვირდეთ. აქაც პასიურობა ჩანს, ნაბიჯის გადადგმა არ ჩანს აქ. თქვენი მომავლისთვის აუცილებლად უნდა იაქტიუროთ, ნაბიჯები უნდა გადადგათ. ვნახოთ აბა, როგორ უყვარხართ სამყაროს თქვენ, არ გაინტერესებთ, აი რა დიდ ბედნიერებას გიმზადებთ და რის მიხედვით? რას ხედავს თქვენში სამყარო, ვნახოთ. აქ უნდა შევეკითხოთ ჩვენ ოშო ძენ ტაროს. რა თვისებას ხედავს თქვენში ასეც, რომ თქვენ გიმზადებთ დიდ ბედნიერებას, ვნახოთ. თქვენ ჩახართ აქ როგორც ბავშვი, მიამიტი, ბრიყვი, სუფთა სულის, რომელიც თავის თავს უფლებას არაძლევს თუ ისეთ რა არის, აი ზოგი ხო არის რაღაცა შნო, რომ ცხოვრებიდან მაქსიმალურს იღებს. მაგრამ თქვენ არა, თქვენ გაქვთ შანსი და მინიმალურს იღებთ, გესმით? ამ დროს გინდათ ცოტა მეტი. მეტი გინდათ, მაგრამ შნო, მარიფათი არა გაქვთ. ადამ ბავშვი, რომელიც იქითკენ ხედავს ძალიან ისეთ ლამაზ ცისარტყელას, მაგრამ რაღაცნაირად თქვენ თვითონ უქმნით საკუთარ თავს იმ გისოსებს, შეზღუდვებს, რომელს არ შეიძლება, რომელს სხვას ეკუთვნის და მე არ ვარ ის, ვინც იცხოვრებდა აი ასეთი სტილით და მოკლედ საკუთარ თავს რაღაცა შეზღუდვებს უწესებთ. აბა ვნახოთ, რამდენად დასაშვებია და რამდენად მისაღები ეს ყველაფერი თქვენთვის. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის მისაღებიც და აუცილებელიც თქვენთვის, იმისათვის, რომ
იმისათვის, რომ თქვენ ბედნიერებას ეწიოთ და ბედნიერებაში იყოთ. მოთმინება, მოთმინებით თქვენ ყველაფერს მიაღწევთ. ყველაფერი მოვა თავის დროზე. ნუჩქაროთ. ესეთი სიტუაციაა. Ну, понахот კიდევ რა მოდის თქვენკენ ძალიან მნიშვნელოვანი. Царсулში იყო ღალატი, რამაც ასე ვთქვათ, მოგიკლათ გული და ამასთან დაკავშირებით ჩანს თქვენი ფიქრები. აი გულჩახვეული ხართ, გესმით? ღალათთან დაკავშირებით. გულჩახვეული. და სხვა შეიძლება დაფიქრებული, სტაგნაციური, საკუთარ თავში ჩაკეტილი. გამოდით ახლა აქედან, ილუზიებში ყოფნა არ გამოგატკებათ. თქვენ გელოდებათ ძალიან კარგი ჰარმონიული ურთიერთობა სამყაროსთან. სამყარო ხედავთ თქვენ რა გჭირდებათ და რა არა, ახლა რა მდგომარეობაში უნდა იყოთ და თუ დაუშვათ თქვენთვის მიუღებელ მდგომარეობაში ხართ, როგორ ეცდება სამყარო რომ გამოგიყვანოთ თქვენ ამ სიტუაციიდან. აბა ვნახოთ თქვენი გამოსვლა ამ სიტუაციიდან, აი თქვენი აი საფარი თუ როგორ გითხრათ ქურქი რომელშიც იმყოფება თქვენი სული. ნახეთ როგორი ბავშვური სულია, მიამიტი ბავშვური სუფთა სული. დადგება დრო რომ თქვენ დაგჭირდებათ აი ამ რაღაცა უხეში ქურქის მოხსნა, რომელშიც ამდენი ხანი იყავით გახვეული და ასე ვთქვათ გზღუდავდათ და არ გაძლევდათ თქვენ თავისუფლებას. თქვენ ყველაფერს გააცნობიერებთ, რა ხდება, რა სიტუაციაში გიხდებოდათ ცხოვრება და რა ხდება საერთოდ ირგვლივ ცხოვრებაში. აქ ჩანს გაგება, აი ზუსტად ეს არის, გემოს გაუგებთ, აი ამ ყველაფერს თითქოს სამყაროს საიდუმლოსაც გაიგებთ და თქვენ გაერევით იმ სხვა ადამიანების რიგში, რომლებიც თქვენ აქამდე აი ოცნებობდით, რომ აი ის რო ბედნიერია, მეც მინდა რომ ისე ვიყო, იმას რომ ესეთი მეუღლე ყავს, მეც მინდა რომ ყავდეს, იმას რომ ამდენი ბავშვი ყავს, მეც მინდა რომ ვიყო დედა. ხო გესმით? თქვენც გახდებით დედა, თქვენც იქნებით ბედნიერი. თქვენ იმდენს იზავთ, რომ ნახეთ როგორი სიბრძნე მოდის. იმდენს ფიქრობთ, იმდენს გადაფასებას მოახდენთ, რომ სიბრძნე მოდის სასწაული თქვენკენ. შემოქმედიდან თქვენ გელოდებათ ახალი ნაცნობობა, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს იქნება დიდი სიყვარული. ეს იქნება დიდი სიყვარული და ცოტა არ იყოს, თავი უნდა შეიკავოთ იმისათვის, რომ ძალიან არ შეგიყვარდეთ, აი ასე ვთქვათ, თავით არ გადაეშვათ ამ გზნობაში. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ მოგიწევთ ასე ვთქვათ, აი ორი განსხვავებული ელემენტი იქნებით, ორი განსხვავებული, როგორც ცეცხლი და წყალი. ცეცხლი აქრობს წყალს და რა ქვია იმას, აორთქლებს წყალს და წყალი კიდე აქრობს ცეცხლს, ხო გესმით? აი რამდენად მძიმე იქნება თქვენი ურთიერთობა, თუმცა დიდი სურვილი, დიდი მიზიდულობა, დიდი მიზიდულობა ამ ურთიერთობაში და უბრალოდ სიფრთხილე გამოიჩინეთ, ამას ვამბობ. კი ბატონო, გზნობები და საბოლოოდ მივიღებთ რას, თქვენ ძალიან გაძლიერდებით აი ამ ყველაფრით და რაც უფრო დრო გადის, აი თითქოს იცით რა არის, ძალიან ისეთ ცხოვრებისეული ხაზი წამაკითხა უშოძინტა, რომ ეს არ არის ერთი კვირის, ეს არ არის ერთი თვის, ეს არის შეიძლება ითქვას ერთი ორი წელი ალბათ. ორი წლის ცხოვრება მაჩვენა მე, ორი წლის ცხოვრების ხაზი, ცხოვრებისეული ხაზი ვიღაც ადამიანების. დიდი სიხარული ჩანს ამ ყველაფრიდან, აი ამ სიყვარულსაც, რომ იგრძნობთ და მერე კიდე რაღაცნაირად გაგრძელდება ეს გრძნობა და თქვენ თვითონ ნახავთ ამ ყველაფერს. დიდი ბედნიერება ჩანს, დიდი სიხარული ჩანს და კიდევ ერთი არგანიც და მორჩა. აი ნახეთ, თავიდან დაბადება შეიძლება ითქვას, რომ თქვენ ჩანხართ აქ ადამიანი, რომელიც თავს იგრძნობს, რომ თითქოს რაღაც სიზმარში იყო, რაც მის ცხოვრებაში ხდება, ეს იყო სიზმარი. ზოგჯერ ბედნიერი იყავით, ზოგჯერ სიყვარულისთვის თავსაც კი იკლავდით, ასე ვთქვათ, ისე სიტყვით ვიძახი.
იმდენად იქნებით შეყვარებული, რომ ესე იგი წარსულსო გადახედავთ, ეს იყო სიზმარი, ეტყვით საკუთარ თავს. Და რაღაცნაირად გამოფხიზლება ხდება, თქვენი გაღვიძება ხდება თქვენი და დამოუკიდებელი, ისე რომ არავის აღარ დაუგდებთ ყურს, არავის აღარ ჩაარევით თქვენს ცხოვრებაში და საკუთარ თავს ეტყვით, რომ მე ვარ მე და რომ არავის აღარ მივცემ უფლებას, რომ ცხვირი ჩაყონ ჩემს ცხოვრებაში. Მე თვითონ მივხედავ ჩემ ცხოვრებას, ვერავინ ვეღარ მოგატყუებთ, ხო გესმით? ვერავინ ვეღარ მოგატყუებთ, იმიტომ რომ თქვენ უკვე იმდენად დიდი სიბრძნე გექნებათ. და აგრეთვე გაძლიერებული იქნებით ძალიან. აი ნახეთ, ახალი ხედვა, ახალ ხედვას შეიძენთ ჩემო კარგო ამ გამოცდილებებთან ერთად, აბა ვინღა უნდა მოგატყუოთ თქვენ? სამყაროდან მოდის უზარმაზარი მადლი, ასე რომ მოემზადეთ მართლა დიდი მადლისთვის. თქვენ იმდენ რამეს გადალახავთ, იმდენი რამე შეგხვდებათ სამყაროდან, ცხოვრებისეული აი ეს გაკვეთილები, იმდენი რამე და თქვენ ისეთი გაძლიერებული გამოდიხართ და ახალი ხედვა ზუსტად ეს ახლებურად დაიწყებთ ყურებას, ახლებურად დაიწყებთ აზროვნებას, აღარ იქნებით ისეთი მიმდობი ბავშვი სუფთასულის. რა თქმა უნდა, სამყაროს უყვარს გონიერი ადამიანები, გონიერი ჭკვიანი ადამიანები და ასეთი ჭკვიანი ადამიანები მიიღწევენ მხოლოდ განსაცდელებით და გამოცდილებებით. აბა როგორ? აი აქ ჩანს უკვე გამოცდილებებით გაძლიერებული ადამიანი, რომელზედაც მოდის შეიძლება ითქვას ბონუსები სამყაროდან, საჩუქრები. ხო, ბონუსები და საჩუქრები. კი. აი ესეთი პასუხი იყო თქვენთვის, ჩემო მეგობრებო. ძალიან საინტერესო იყო. თითქოს ვიღაც ადამიანი მყავდა აი წინ და ვესაუბრებოდი მას. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ. თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსი და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, დამირეკეთ, დამიკავშირდით და გავშალოთ თქვენთვის ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. აი ესე, მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. მომავალ შეხვედრამდე.